ამ წუთებში ბათუმში მაია ფანჯიკიძე სპეციალურ ბრიფინგს მართავს და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მივაწოდეთ უცხებათა შორის კომისიასაც, რომელსაც ვთხოვეთ მომხდარზე რეაგირება. გუშინ შუახევის სასტუმროში, სადაც დაბინავებულები იყვნენ ჩვენი ახალგაზრდები, მივიდა პოლიცია თითქოს და ქურდობის ფაქტზე. სინამდვილეში საქმე ეხებოდა ხელისუფლების მიერ ჩვენს ახალგაზრდებში სავარაუდოდ ჩანერგილ პირს, ირაკლი დობორჩკინიძეს და მის ადგილიდან გაყვანას. როგორც გაირკვა, ირაკლი დობორჩკინიძე, ახალგაზრდულის წევრი და შუახევის ჯგუფის წევრი, რომელიც ამომრჩეველს ბათუმის აქციამდე ხვდებოდა, ამ ჯგუფს რამდენიმე დღით ადრე შეუერთდა. შეერთებიდან მეორე დღეს ის შუახევში ამოძრავდა გაურკვეველი წარმომავლობის მანქანით, რომლის სახელმწიფო ნომერია GVG123. 121. ის ახალგაზრდულის წევრებს ისვამდა მანქანაში და ეკითხებოდა, ძალიან გაუგებარდა საეჭვო შეკითხვებს. მაგალითად, ეწევიან თუ არა ისინი პლანს, აძლევენ თუ არა მათ ფულს, ვინ აძლევს მათ ფულს და ასე შემდეგ. ამის გამო ახალგაზრდებმა მას ეჭვი აიღეს და გუშინ ახალგაზრდების ჯგუფმა დობორჩკინიძეს სამხსენებულ მანქანაში აღმოუჩინა ჩამონტაჟებული ვიდეო თვალი და ჩამწერი. ამის გამო მოხდა უსიამოვნება. პოლიცია რომ სასტუმროში მივიდა, გამომძიებელი ცალკე ესაუბრა დობორჩკინიძეს, თუმცა ამის წინააღმდეგი იყო ყველა დანარჩენი ახალგაზრდა. ქურდობის ფაქტზე იქ არავითარი მოკვლევა არ ჩატარებულა და ვერც ჩატარდებოდა. პოლიციამ დობორჩკინიძე წაიყვანა, რომელმაც თქვა, რომ ყველაფერი თავისით დაამონტაჟა, თავად დაამონტაჟა, რადგან საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფა უნდოდა ოცნების ახალგაზრდებთან ყოფნისას. ამჟამად ახალგაზრდებიდან ერთ-ერთი, გიორგი ხურციძე, რომელიც მონაწილეობდა დამონტაჟებული აპარატურის აღმოჩენაში და არის ერთ-ერთი თვითმხილველი, ამ ყველაფრის არის აყვანილი და იკითხება შუახევის პოლიციაში. მასთან უკვე არის ჩვენი ადვოკატი. ამის პარალელურად დღეს ჩვენი შტაბის წევრები მივიდნენ პოლიციაში იმის გასარკვევად, თუ რა ბედი ეწია დობორჩკინიძეს. მიუხედავად მისი როლისა ამ ისტორიაში, ჩვენთვის სულ ერთი არ არის მისი ბედი. მაგრამ იქ გასცეს კლასიკური დაზეპირებული პასუხი, რომ მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრს. რასაკვირველია, ვერანაირი ინფორმაცია ახალგაზრდებმა ვერ მიიღეს. კოალიციის სახელით ჩვენ უკვე მიუმართეთ უცხებათა შორის კომისიას და მოვითხოვეთ შემდეგი. არ დაიკითხოს გიორგი ხურციძე ადვოკატის გარეშე და იმედი მაქვს, რომ ეს უკვე შესრულებულია. არ მოხდეს ხურციძეზე ზეწოლა, რადგან ხაზგასმით ვამბობთ, რომ ის არის ერთ-ერთი აღმომჩენი დობორჩკინიძის როლისა და აქედან გამომდინარე ხელისუფლებას ხურციძისადმი განსაკუთრებული ინტერესი შეიძლება ჰქონდეს. შესაბამისმა ორგანომ დაზეპირებული ფრაზის ნაცვლად გვითხრას, რა საპროცესო სტატუსით სარგებლობს დობორჩკინიძე. არის თუ არა იგი დაკავებული, მიუხედავად მისი სავარაუდო ფუნქციისა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენთვის სულ ერთი არ არის, თუ რა სტატუსი მიეყენება მას და როგორ წარიმართება მისი ირგვლივ განვითარებული მოვლენები. გარდა ამისა, ჩვენ მოვითხოვთ, გვაცნობონ, მიმდინარეობს თუ არა ძიება დამონტაჟებისა და უკანონო თვალთვალის ფაქტზე, რაც პირდაპირ მიგვიყვანდა იმ საჯარო მოხელეებამდე, რომლებმაც მიიყვანეს დობორჩკინიძე ამ სიტუაციამდე. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი შეტანილი წერილი უცხებათა შორის კომისიაში გახდება იმის საფუძველი, რომ გამოკვლეული იქნება საქმე და ჩვენ მივიღებთ მათგან შესაბამის რეაგირებას. მაშინ, როდესაც ვემზადებოდით ამ ბრიფინგისთვის, შეგვატყობინეს კიდევ ერთი ფაქტი ჩვენი ერთ-ერთი ახალგაზრდის, გიორგი ობოლაძის შესახებ, რომელიც არის ტყიბულიდან და რომელიც წავიდა ამ ამბის შემდეგ ტყიბულში. იგი დააკავეს იქ და მოჰყავთ შუახევის პოლიციაში. არ არის გამორიცხული, რომ ძალოვანი სტრუქტურები... ეს იყო მაია ფანჯიკიძის ჩართვა ბათუმიდან და მე კომენტარი გააკეთა ახალგაზრდულ ორგანიზაციაში ჩანერგილ აგენტზე, ასევე კომენტარი გააკეთა ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრ გიორგი ობოლაძის დააკავებასთან დაკავშირებით. კოალიცია ქართულმა ოცნებამ უცხებათა შორის კომისიასაც მიმართა ფაქტის გამოსაძიებლად.